აქა კაჭკა მყავდა, ერთი ძოხა მყავდა, ნიმჟუდე ის კიდე არ ამაქვს სოციალური. მე გამომაგდეს ქვას შეატენეს ალბათ. ალბათ. პარტი გაქვს, ისა პოლის შეუჭამო მე უცხარი კაცო. ა პოლის შეუჭამო მე უცხარი, ახლა მარტო ვარ მე აქ. ხებს არავინ არ უყურებს. ეხლა ქალი იყო აბად. გავკეთეთ გულისის. ოდა 5200 მაინზე გადაგვახტევინეს. მეოთხე დღეს ქალი მოგდა. გაიგე ხა 71 ის იყო. ცხე ავიღე 54 თვის. ოდა მადლიერ პენსიას ადი 120 მაინზე. 60 მაინზე წინ მე 3% მიაქვე. ხო 180-ია პენსია. ო 100 მაგლივი 60 თვითონ მიაქვე მაგლივი. და ძალიან ძნელი ცხოვრება. თუ ფული არ აქვს, მოგდები. ფული კიდე მივეცი და მაინც ხალი მოგდა. ეს სიმინდი ეყოფა ერთეცაც კაც. ა? მე და არაფერი არ მაქვს. გენ გიყოფილი, გენ არ იყოფილი. ერთა ცხოვრება. ემ კარგო. მეგობრებო. ეს არის ჩემი ძმა კიდო ერთაა ჩემი ძმებია. ხორმელა 18-იანი არის, ის დაიღუპა გურგაბაში და 4 თვე იმა დამახული ხონდა მიმაში. ოჩამთი მილიციის გვერდი და სინკარი უგდია ზევით, რა არ ამოთხარამ და დაიღო. 4 თვე ეს რომანია, ეს ბურადიეს ხოჭა არის ძუჩი. აგავ წყაბეს, თო კაპეტო.